გიჯდა. გიხილე რას ნიშნავს? ანუ შენ ღმერთს ეძებდი და მე ვიცი, რომ შენ ღმერთს ეძებდი. ეს ვინ იცის? შენ იცი, ღმერთმა იცის და მე საიდან ვიცი? <laughs> იმიტომ რომ მე ღმერთი ვარ. აქედან გამომდინარე, იმ წამსვე ირწმუნებს ნათანაელი, რომ რაბი შენა ხარ ძე ღვთისა, შენა ხარ მეუფე ისრაელისა. ნახეთ, როგორ მოხდა ის რომ შენ ქრისტესთან დამკვიდრდე, ის რომ შენ ღმერთმა გითხრას, რომ ჭეშმარიტი ისრაელიტელი ხარ და შენში მზაკვრობა ანუ ორგულება არ არის, შენ ამას წინაპირობა აქვს და ეს წინაპირობა არის შენი გულწრფელი, უანგარო, ალალი, ნამდვილი, გესმის, გაცნობიერებული ძიება სამყაროს შემოქმედისა, ღმერთის ძიება როგორც ცხოვრების საზრისისა. ადამიანი ფხიზლად რომ არის, აზზე რო არის ამ ქვეყანაზე, რომ იცის რა ცხოვრება მალე წავა და გადაივლება და მოკვდება და აცნობიერებს, რომ ცხოვრების საზრისი მარადისობა შეიძლება იყოს და მარადისობა კიდე ცოცხალი ღმერთია და აი ამ ცოცხალ ღმერთს რო ეძიებს მთელი თავისი არსებით,.